მოგესალმებით. Პირველ რიგში კიდევ ერთხელ ჩვენი სოლიდარობა უკრაინას და უკრაინელ ხალხს. საქართველო განაგრძობს მხარდაჭერას უკრაინის მიმართ ყველა საერთაშორისო პოლიტიკურ პლატფორმაზე, ასევე გრძელდება ჰუმანიტარული დახმარების გაწევა. Ucrainași rusetis mier tarmoebuli ghia agresiisa da saumari khmedebebis paralelurad sakartveloshi omis partia da misi danaqopebi agrdzeleben sainformatsio hibridul oms sakartvelos tsinaagmdek. Sakartvelo klav ertaderti kveqana amsoplioshi sadats opozitsiis mnishmnelovani natsili rusetis mier tarmoebuli omis paralelurad tavis kveqanashi hibriduli omis tarmoebit ebrdzvis საკუთარ ქვეყანას და მის ხელისუფლებას. Ალბათ ყველას გახსოვთ ცრუ ინფორმაციების კასკადი და ომში ჩართვის რეგულარული მცდელობები მათი მხრიდან. რასაც ბოლო დღეებში ახალი ჰაერიდან მოტანილი ტყუილები დაემატა. Მაგალითად, საქართველოს პარლამენტის განათლების კომიტეტს დააბრალეს თითქოს საჯარო სკოლებში და უმაღლეს სასწავლებლებში რუსული სექტორის აღდგენა ხდება. Ასევე მოიგონეს თითქოს ბათუმში იხსნება რუსული სკოლა. Თითქოს პარლამენტში განსახილველად შედის მოქალაქეობის შესახებ კანონში ცვლილებები, რაც მათივე შექმნილი ფეიკის მიხედვით საზღვარზე რუსეთის მოქალაქეების უკონტროლო შემოდინებას უკავშირდება. Თქვეს, რომ საქართველოს საჰაერო სივრცე რუსულმა სამხედრო თვითმფრინავმა გადაკვეთა. Საუბრობდნენ ჩეჩნეთ საქართველოს დამაკავშირებელი ახალი გზის მშენებლობაზე, მშენებლობის სასწრაფო წესის დაწყებაზე და ასე შემდეგ. Ეს არის მათი მავნებლობების მხოლოდ მცირე ჩამონათვალი, ყველა მათგანი აბსოლუტურად საზოგადოებაში მის ღელვარების გამოსაწვევად შექმნილი მათივე მოგონილი ამბავია. Ამის პარალელურად იყენებენ და აყენებენ, უბრალოდ აყენებენ სხვადასხვა ინიციატივებს, რომლებიც თან პროპაგანდისტულ და populistul მიზნებს ემსახურება, paralelul რეჟიმში კი პირდაპირ ან ირიბად უკავშირდება ომის პარტიის მიერ წარმოებულ დეზინფორმაციულ კამპანიას, ჰიბრიდულ ომს და საქართველოს ომში ჩათრევის მიზანს. Ამასთან ერთად, ბოლო დღეებში დაიწყეს ისეთი თემების აქტუალიზაცია, რომლებიც ამ ვითარებაში ცალკე აღებულიც წარმოადგენს საქართველოს სახელმწიფოს წრობას. Ერთ-ერთი ასეთი თემა 17 მარტს თავის სასამართლო პროცესში ახსენა ომის პარტიის ლიდერმა სააკაშვილმა. Რის შემდეგაც მათ თავიანთ მედია საშუალებებში შიდა პროპაგანდა და თანამშრომლების დარწმუნებაც კი დასჭირდათ, რომ თემის აქტუალიზაცია მოეხდინა და საკითხის წამოწევა დღეს სააკაშვილის განცხადებიდან მხოლოდ მეხუთე დღეს გაბედეს. Ცალსახად უნდა ითქვას, ამ ვითარებაში მსგავსი თემების აქტუალიზაცია არის არამხოლოდ მტრის წისქვილზე წყლის დასმა, არამედ პირდაპირ საქართველოს ტრობა. Შესაბამისად, ომის პარტიის მოღალატეობრივი და ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებიდან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ არ განვიხილოთ ომის პარტიის, ასევე მისი დანაყოფების არც ერთი ინიციატივა. Წარმოუდგენელია შეხვიდე იმ ხალხის მიერ ინიცირებული საკითხების შინაარსის განხილვაში, რომლებიც ჰიბრიდულ საინფორმაციო ომს აწარმოებენ საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ. Მათი მიზანია საქართველოს ჩაითრიონ ომში, გაზარდონ სამომავლო რისკები, ან როგორც მინიმუმ უკიდურესი გამოუსწორებელი ზიანი მიაყენონ ქვეყნის იმის მის ეროვნულ და ეკონომიკურ ინტერესებს, ამით კი თავად რამენაირად ისარგებლონ. Ამიტომ ჩვენ საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებულ მათ არც ერთ ინიციატივას არ განვიხილავთ. ეს გადაწყვეტილება დღევანდელ სიტუაციაში სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საქართველოში მშვიდობის უზრუნველყოფის და ქვეყნის ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე. ამისთვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. დიდი მადლობა. Სანეთ, შემდეგ თქვენ. Გორბის კვლევის ყველა მუხლი და პუნქტი ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მოსახლეობის და ჩვენი საზოგადოების უდიდესი უმრავლესობა ემხრობა ქართული ოცნების მიერ წარმოებულ პოლიტიკას,
ruset ucrainis omtan dakavshirebit da rom chveni politika aris sori tken tsarmoydginet es monatsemebi mnishnelovna dagemateba kartuli otsnebis partiuli mkhardacheris monatsemebs tu am kveqanashi daushat daakhlobit qoveli meore uchers kartul otsnebas mkhars da es qola klevit darchevnebit dasturdeba გაცილებით მეტია დღეს მოცემულ სიტუაციაში ისეთი ადამიანების რაოდენობა, რომლებიც დღეს ჩვენს მიერ წარმოებულ პოლიტიკას ხარს უჭერენ, მათ შორის ომის არდაშვების, საგარეო პოლიტიკის მიმართულებით და ასე შემდეგ და თქვენ წარმოიდგინეთ იქ ჩაშლილ კოევაში ჩვენ ნახეთ რომ ნაცმოძრაობის მხარდამჭერების მნიშვნელოვანი ნაწილიც კი დღეს ამ სიტუაციაში და ვითარებაში ხარს უჭერს დღევანდელი ხელისუფლების პოლიტიკას, საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში, რუსეთის აგრესიასთან დაკავშირებით და რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით. ნამდვილად არ ვიცი, რას ნიშნავს და რატომ თქვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენს რადიკალურ ოპოზიციას და მის ცალკეულ წარმომადგენლებსაც კი უჭირთ იმისი არაღიარება, რომ საქართველო მხარს უჭერს უკრაინას ყველა პოლიტიკურ პლატფორმაზე და სხვათა შორის ივიწყებენ ხოლმე და ძალიან ხშირად ხდება ჩვენ ამ ბოლო დროს გამონათქვამები, რომ არანაირი მხარდაჭერა არ გვინახავს. ეს არის ისეთი ტყუილი, რომელიც ცალკე აღებული ტყუილი კი არის, მხოლოდ ეს არის მტრობა ასევე ჩვენი ქვეყნის, იმიტომ რომ საქართველოს პოზიციონირება ასეთია: პოლიტიკური მხარდაჭერა ურყევი, ჰუმანიტარული მხარდაჭერა თავისთავად სანქციების ნაწილში ჩვენი დამოკიდებულება და ჩვენი გადაწყვეტება იცით. სამი მიმართულებიდან ორში ჩვენ ურყევი მხარდაჭერის, ჩვენი ურყევი მხარდაჭერის არ დაფიქსირება არის საზოგადოების მოტყუება და საქართველოს მტრობა. შესაბამისად, გრიგოლ ვაშაძე იქნება თუ სხვა, მივესალმები მათ პოზიციას, ვინც გამონახავს თავზემო ძალას და იტყვის სიმართლეს ომის პარტიის მიზნების მიუხედავად. ზანეც. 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 ბრიფინგის ტექსტს მოუსმინეთ? ბოდიში გაწყვეტინებ სპეციალურად. მაგრამ არა. ვინ? ვინ? მე გირჩევ სიტყვა არ ახსენოთ. თქვენ რა კითხვასაც ახლა სვამთ, ამას ეძღვნებოდა ბრიფინგი და ეს არის საქართველოს მტრობა. მე თქვენ ამ შემთხვევაში განზრახ გადანაშაულებთ ამ წუთში ამ კითხვის დასმისათვის. ამას ნუ ყვირით ბუდიში. ტყუილია ეს. ტყუილია. ტყუილია. თუ ვინმე შეცდომას უშვებს, თქვენ მიუთითეთ რომ ეს შეცდომა არ დაუშვას, მაგრამ მე ესეთი არ მომისმენე და არ მინახავს. თქვენ რა კითხვასაც სვამს, ეს არის რას მაჩვენებთ არ ვიცით. ეს არის საქართველოს მტრობა. ასემც რომ იყოს, მაინც საქართველოს მტრობა. ჩემი ბრიფინგი ამას ეძღვნებოდა დღეს. ერთი წამით, რა გიპასუხოთ? პასუხობთ. თქვენ ცდილობთ რომ საქართველოს მტრული მესიჯი წაიღოთ ამ დარბაზიდან, ოთახიდან და ოფისიდან. მე ამის საშუალებას არ მოგცემთ. დღევანდელი დიახ, ძალიან რთულია, იმიტომ რომ მტრული კითხვის პასუხი თქვენ გინდათ რომ იყოს მტრული. მე ასეთ პასუხს არ გაგცემთ. ახლა დამამთავრებინეთ თუ მეკამათებით. ძალიან გთხოვთ. შეიგნოთ. რამდენიმე დღის წინ თქვენმა კოლეგამ ეს კითხვა როდესაც დამისვა, შემდეგ 5 დღის განმავლობაში თქვენ ვერცერთმა თქვენგანმა უფრო სწორად ვეღარ გაბედა ამ კითხვის დასმა. მე შეგნებულად ბოდიში დამამთავრებინეთ. დიახ, რთულია ამ კითხვაზე. საქართველოს მტრობაზე პირდაპირი პასუხი, როგორც გეკუთვნით, არის ძალიან რთული. საქართველოს მტრობაზე ისეთი პასუხი, როგორც ახლა თქვენ გეკუთვნით, არის ძალიან უკიდურესად რთული. უკიდურესად რთულია ამ კითხვაზე პასუხის გაცემა ის, რაც გეკუთვნით განსაკუთრებით. ამ თემის ბოდიში ერთი წამით იმას დებატებში არავართ. ბოდიში დებატებში არავართ. და თქვენმა ხელმძღვანელმა, რაც იკადრა რამდენიმე დღის წინ, მაგალითად პირადად ჩემი მისამართით, აი ამ კითხვას უკავშირდებოდა, მინდა საზოგადოებას ვაცნობო. ეს კითხვა თქვენმა კოლეგამ 4 თუ 5 დღის წინ დასვა ერთხელ. და შემდეგ, როდესაც მე მას ავუხსენი, რატომ არ უნდა დაესვა ეს შეკითხვა, არ შემაწყვეტინა თუ შეიძლება. რატომ არ უნდა დაესვა ეს შეკითხვა 4 დღის განმავლობაში? ეს შეკითხვა აღარ დასმულა. მე დღევანდელ ბრიფინგში, ჩემ პასუხში შეგნებულად თემასაც კი არ ვახსენებ. და ის მაქვს გათვითცნობიერებული ბოლომდე, რატომ ვაკეთებ ამას? მოცემულ სიტუაციაში, რასაც თქვენ კადრულობთ და რასაც თქვენ აკეთებთ, რა თემასაც თქვენ წევთ, მიხეილ სააკაშვილის დავალებით, რომელმაც ეს თემა 17 მარტს თავის სასამართლო პროცესზე პირველად ახსენა
და სადაც თქვენ ამ თემის აქტუალიზაცია. ამის შემდეგ ამ თემის აწევა ემსახურება საქართველოს მტრობას. ერთადერთი 1%-ის დაშვებით. თუ ამას შეუგნებლად და გაუთვითნობერებლად აკეთებთ, ვინმეთი სასარგებლო იდიოტი ხომ არ ძის სადმე, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის სახით და ლიდერობით, ამაზე შეიძლება ჩამოეკიდოთ აი ამ ხალხზე, მაგრამ უფრო მეტად დიახ, თქვენ რას გეკუთვნით, იმ პასუხის გაცემა რთულია. რთულია ამ თემაზე პასუხიც, კითხვაც, თემის აქტუალიზაციაც არის საქართველოს მტრობა განსაკუთრებით მოცემულ სიტუაციაში რთულია გაგება. თქვენი ექსპერტები ძანეთ. ამ ბოდიში, ნიშნულია. იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინული ხარი გამოგზავნებოდიში? დიახ, რომელიც თქვით, რომ ახლა მათ ჭირდებათ საქართველოს მესამე პრეზიდენტის გამოცდილება უკრაინაში და თქვით საქართველოს ხელისუფლებას, რომ ის გადასცემს. ჩემი კითხვა გადაიცით, მე არ ვიცოდი ამ წერილის შინაარსი, თუ მართლა ასეთია, რომელი გამოცდილება ფორთხვა უნდა ასწავლოს თუ გაქცევა, რა უნდა ასწავლოს სააკაშვილმა უკრაინელებს. გმირ უკრაინელებს, რომლებიც გმირულად იბრძვიან თავისი ქვეყნისათვის, ფორთხვა უნდა ასწავლოს გაქცევა, წაქცევა თუ თავისი ქვეყნის ღალატი. თუ ომიდან ორ თვეში სამხედროებს დააბრალოს, როგორ დაიწყეს ვითომ მათ საომარი მოქმედებები. რომელი გამოცდილება ჭირდებათ, იქნება დაგვიკონკრეტონ ბოდიში. ძანეთ. უკვე გავახმოვანი და იმედია გადასცემენ. ძანეთ. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ ვცდილობთ თითოეული ნაბიჯიც, ხანდახან დეტალებიც კი შევათანხმოთ ჩვენ ევროპელ პარტნიორებთან, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან და ის სიფრთხილე არა მხოლოდ ქმედებებში, არამედ განცხადებებში, რაც განსაკუთრებით მართებს ოკუპირებული ქვეყნის ხელისუფლებას, გამოვიჩინოთ მართებულად და მათ შორის იყვნენ ჩვენი პარტნიორების საქმის კურსში. ამ დროს თითოეული დეტალი არის გასათვალისწინებელი და ამ დროს ძალიან სამწუხაროა, ისევ იგივე თემას უბრუნდები, რომ საქართველო რჩება მსოფლიოში საბედნიეროა, ერთი მხრივ რომ სხვა ქვეყნებში, ჩვენ მეგობარ ქვეყნებში ეს არ ხდება, მაგრამ ჩვენთვის ძალიან სამწუხაროა, რომ ერთადერთი ქვეყანაა, სადაც ისეთი კითხვები ისმება, რომელიც დღეს მთავარი არხის მხრიდან დაისვა, დღეს ნაცმოძრაობის მხრიდან დაისვა. ნუ ყვირით ძალიან გთხოვთ და ეს თქვენი შეფასება და თქვენ ახლა ეთიკას ცდებით, თქვენ კოლეგას შეურაცხყოფთ, არც ერთ კითხვაზე პასუხს არ მაცდით. ერთი წამით თქვენ უმპასუხობთ, კაც თქვენ არ ხართ რესპონდენტი, თქვენ ხართ ჟურნალისტი. თქვენ კი არ მოგმართეთ მთავარი არხის მავნებლურ და საქართველოსთვის მტრულ, ანუ ნაცმოძრაობის საქართველოსთვის მტრულ პოლიტიკაზე საუბრობ. ისეთი თემის აქტუალიზაციას ეწევით, რომელი თემაც ვიღაცას რომ წამოწდეს, მართლა ასე რომ იყოს, ასემც რომ იყოს, ამ შემთხვევაში ჩვენი და სხვის ექსპერტი არ ვიცი, მაგრამ ვიღაც ექსპერტს რაღაც არასწორადაც რომ წამოსეთ ამ თემის აქტუალიზაცია არ უნაცადოთ. არა და 17 მარტს თქვენმა ლიდერმა, თქვენმა ბელადმა მოგიწოდათ რომ ამ თემაზე გესაუბრა და თქვენ 5 დღის მერე გაბედეთ ეს ამბავი. საქართველოა ერთადერთი. რას ბოდიში? კიდევ ერთი ფეიკი. კარგით. ყველა 14 ქვეყნის ერთი წამით. რასთან დაკავშირებით ძანეთ? რა უკრაინის დოკუმენტი რას ნიშნავს? უკრაინის დოკუმენტი არ არსებობს ესეთი. რა დოკუმენტზე საუბრობთ? თქვენ ახლა აი წარმოვიდგინეთ რა ზესაუბრეთ. ოდიში შემდეგ დაგიბრუნდებით არ გაცილებთ თქვენი კოლეგები. გავიგებ. და საქართველოდან ოპოზიცია. კარგი. თქვენ წარმოვიდგინეთ იმ დოკუმენტზე მართალია თქვენი კოლეგა როდესაც ამაზე საუბრობთ ხათაშორის. ნახეთ, თქვენ ხართ დესტრუქციისთვის მოსული, მაგრამ მაინც გაქცევთ პასუხს. როგორ არა, კი? ნახეთ, უკრაინის ცის ჩაკეტვასთან დაკავშირებულ დოკუმენტზე დღევანდელ სიტუაციაში საქართველოს რომ მოთხოვ პასუხს, რატომ არ აწერს მისი ხელისუფლება ხელზე, რატომ არ უერთდება ამ კონკრეტულ თემას, როდესაც ნატოს ქვეყნები, ჩვენი მეგობარი და პარტნიორი ქვეყნები
სოფლიოში უძლიერესი ქვეყნები. Am თემასთან დაკავშირებით კონკრეტულ საკითხებზე თავს იკავებდა თქვენ საქართველოს ხელისუფლებას ბოდიში გამოთქმის და აწვევით. Ამიტომაც ხართ დამატებით საქართველოს მტრები, იმიტომ რომ თქვენ გინდათ საქართველოს ჩაითრიოთ ომში და ჩვენ ამას არ დაგანებებით. ეხლა ერთხელ ნუ იმერებთ ამ სიტყვას რაღაცა ამოჩემებულივით, ამ თემას შეეშვით ხალხო, საქართველოს მტრობთ ამ თემის აქტუალიზაციით და მე ამ თემაზე პასუხს არ გაგცემთ. Ამ თემის აქტუალიზაციის საშუალებას მე თქვენ არ მოგცემთ. Მე თქვენ არ მოგცემთ უფლებას უმტროთ საქართველოს ისეთი თემის წამოწევი დღეს, რაც დღევანდელ სიტუაციაში განსაკუთრებით არის დამაზიანებელი საქართველოსათვის, მისი ეროვნული ინტერესებისათვის და ერთიც. Ერთ რამეს გირჩევთ ყველას. ნაცმოძრაობის ყველა წევს გეხებათ აბსოლუტურად. რუსებს და იმ ქვეყნის წარმომადგენლებს, რომლებსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების 20%, ნუ დააწრებთ მათთვის სასარგებლო თემების წამოწევას. Ამას ხთობთ ძალიან და ამ თემის სიღრმეებში მეც აღარ შევავ და ალბათ მივხვდებით. თქვენი შეფასებებია ეთიკურად შეუთავსებელი ჟურნალისტის საქმიანობასთან. Ძანეთ. Ძანეთ, აღარ გისმენთ თქვენ. Ძანეთ. Აი, ყველა ჟურნალისტი ნუ იმას იზავთ, გადაიკიდეთ ხო. Ძანეთ. არ დამაცადა თქვენმა კოლეგამ, თორე სიამოვნებით პასუხობდით. საქართველოს ბოდიში მაშინ. Ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდით. დიდი ბოდიში ყველა დანარჩენთან, თქვენი კოლეგა არ გაცდით.